აბა ანა შენიცი ხა. დავიწყოთ რა. პერსონალაპარაკო. რა გაყვინოს? არც თანხმები. დღეს იქნება ხინკალი. აუ. და მოვიდა ჩემი ტანჯვა. შესაწყალო ვარ. აცადე მოგვითჩავდა, მე მაგასაც ვიზავ. ეკრაჯანდაბა მინდა. უზნეო დაჭამო ხინკალი. აი ჩემი ხინკალი. სამიჭამი კიდე მინდა. ეს რა ესეთი არაფერი მიჭამია აქამდე. ნახოთ კიდე ვინ მიგვიღებს და ვინ არა. რა უნდა ხინკალში მწვანილს? იორკრესტის ყველა ხინკალს მირჩევნია მე ვაპატიეთ. ვაიმე. პატარა ინტრიგა ჩავაგდე. ეს ტოპების რეიტინგია. გამარჯობა. დიდებული კერძის დიდებული ეპიზოდი გვაქვს. ეპიზოდი, რომელსაც დიდი ხანია ჩვენი გამომწერები ითხოვენ და სანამ კერძს ვიტყვით, არხი გამოიწერეთ, ზარი ჩართეთ და ყველაფერი ქენქი დაალაიქეთ რაღაცეები, იმიტომ რომ ბოლო დროს განსაკუთრებით მოაკლდა თქვენი ნახვა კომენტარები ჩვენს. ბევრი ფესტივალი იყო. ეთყობა მაინც ჭამა სხვანაირად იზიდავს არა და ფესტივალები რა კარგი იყო. აი, იმიტომ რომ ღვინო და ლუდი ნახვებში დაგვიწუნეთ და რა ვიცი. მაგრამ დღეს იქნება ხინკალი და ბევრ ადგილს ვესტუმრებით. ტოპ ადგილები იქნება. მთავარია არ შეეშინდეთ იმ ობიექტებს და რესტორნებს და სახინკლებს, სადაც მივდივართ რეიტინგის, თუმცა ესენი უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ტოპები არიან. მაყურებლის გამოკითხვით და ჩვენი გემოვნებით გადარჩეული ტოპ ადგილები. და კიდევ ერთ დავამატებ, ანუ ჩვენთვის საუკეთესო ხინკალს გამოვავლენ. ეს არ არის ის, რომ ყველასთვის საუკეთესო უნდა იყოს. ეხლა დაფნით ვიწყებთ. დაფნათან რაც ჩვენთვის განსაკუთრებული ადგილი არის და განსხვავებული დაწვრთვის, იმიტომ რომ გვიყვარს დაფნა. ის სტანდარტი უჭირავთ, დიდი ხანია რაც უჭირავთ და რითიც გახდნენ ცნობილები რა და ნუ რაც არ უნდა ვიძახოთ, რომ ხინკალის წარმოშობა ქართული არ არის. ჩემთვის ხინკალი თავის ფორმით, შიგთავსით და როგორიც არის ახლა ძალიან ქართულია და ყველა ქართველისთვის საყვარელი. ქართულია აბსოლუტურად. უმწვანილო ყველაზე მეტად ქართულია. წავედით. რომელია? ეს არის საქონლის, ეს არის თიულური, ეს არის ქალაქური და დამბალხაჭო. დამბალხაჭო არ შედის ჩვენი ეპიზოდის შინაარსში, მაგრამ აუქნევ გიშდები. ყველა ხინკალს მირჩევნია, მე ვაპატიეთ. მე დავიწყებ საქონლით, იმიტომ რომ მე მიყვარს საქონლის ან საქონლის და ცხრის შერეული ხინკალი. მოდი მე საქონლით დავიწყებ მაშინ, რადგან ჩემი ფავორიტიც ხინკლებს შორის საქონელიანი. ცომზე ვთქვათ ერთი-ორი სიტყვა, გადაპრიალებული და თხელი არ არის და კარგია. მე მიყვარს სახლურისკენ წასული ცომი. ცოტა მუქი, ცოტა მოხაუიანო. ხო, ეგეთია, მაგრამ ბოლომდე ეგეთიც არა, აი სადღაც შუაში არის რა. აბა ანა შენიცი ხა. უზნეო დაჭამო ხინკალი, ამის ხმა შეერჩევარდი. ეს ქალაქური ხო არ არის? წვანილია. შეიძლება საქონლისასაც აქვს წვანი. შემდეგ საუსინჯო. არის ყველა მე ეს? აუ, არა, კარგია. ნამდვილად. წვანილიანია. წვანილი ჩემ რეცეპტორებში არ შედის. მაგრამ ვისაც წვანილიანი ხინკალი გიყავთ, კაია. ხოდა. ანუ ჩემი დასაწუნია მას არ უწევს. არ ვიცი, ორივე მომწონს. არა, ხინკალში მწვანის არაფერი ესაკნა. ზომაც ისეთია. ოპუსკუნებული. ეს თიულურია, ხო? ეს უსვა საქმეა. ეს კიდე უფრო წვნიანია. ცოტა მეტად ცხარე, რომელიც უხდება სიცხე. და ცოტა ცხიმის უფრო მეტი მაყვება და მე მომწონს. ალბათ ეს შერეულია და მაგითო. არა ეს ხინკალი ამას მირჩენია ესეც კარგია, მაგრამ აი ახლა მწვანილი სულ შეგდნებას მიტოვებს, რომ
აი აქ რა ჯანდაბა მინდა. წვანილის ადგილას შევიყო რა. ვარგზე თანხმები. ამას გემოცხანეირი აქ რა ფარს შეიძლება შერეულიც არის მაგიტო და სიცხარეც მეტი ქონდა. სხვათაშორის ეს წვანილიანი უფრო მომეწონა ვიდრე საქონლის და რატო? მე საქონლისკენ ვარ. ამ საქონლის ხინკალს თითქოს ცხიმიანობა აკლდა. აი თითქოს. ანუ წვანილიანებს რო ვირჩევდე, ამას ავირჩევდი რა. ჩემი ფავორიტი საქონელი ამ სამეულში დავარცხდა. რო შევაჯამოთ. ისეთია. კარგად დაბალანსებული, გემრიელი ფარშით, კარგად შეზავებული, ცომით, ფორმაც, ზომაც. ჩვენ ვართ მეიდნის დაფნას ფილიალში და ეს შეიძლება კიდევ. დაიგულაში. ნუ 9 წელია არსებობს, ამდენივე წელია შემიძლია მე ვთქვა, რომ ხარისხს ინარჩუნებენ. აქ პარასკევსა შაბათს დაჯაშნა შეგვიძლიათ ამ ფილიალში მარტო. გარეთ რიგებია ხოლმე, უდიდესი რიგებია ხოლმე, ქუჩიდან იწყება. ანუ ტურისტებში საკმაოდ პოპულარულია რა, მარტო ის არა ჩვენ. ეხლა სინჯა დამბალხაჭოს ხინკალს, რომელიც უნდა ვთქვა, რომ პირველად ჩემს ცხოვრებაში დამბალხაჭო გავსინჯე დაფნაში. მადლობა მათ ამბოსთვის. თავზოკლება სიმძაფრეს აბალანსებს. ზე დამბალხაჭოს ხინკალი შეპიწყინე, შემწვარი რომ. ხო. აუ მე ეს მიყვარს ოდნავ შეგრილებულიც. შეგთავსი რომ შემატება. რო ავუხსენი სპეციფიკა. დაფნა იყო ის ადგილი, სადაც თქვა რომ კი ბატონო მოგზანდით და რეიტინგიც იყოსო და ნახოთ კიდე ვინ მიგვიღებს და ვინ არა. პატარა ინტრიგა ჩავაგდე. როდესაც ფლობელები, მენეჯმენტი და ასე შემდეგ იმდენად დარწმუნებულები არიან თავის ნაწარმში, რომ არ ადარდებთ რომელ ადგილზე გაიყვანენ ისეთი ადამიანები, როგორც მე და ანა ვართ, რომლებსაც არ გვაქვს პრეტენზია, რომ ყველაზე კომპეტენტურები ვართ. უბრალოდ ვცდილობთ, რომ რაღაც ადგილას პოპულარიზაცია გაუწიოთ, იმ მე-5 ადგილი იქნება თუ მე-7 ადგილითაც რა. ხო, ეს ტოპების რეიტინგია. მოვედით ჩემო მეჭამაში, რომელიც პიონერია მსგავსი კონცეფციის სახინკლის შექმნაში დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. ნოსტალგიური ძველი გარემო სასადილოების კომუნისტების დროს გააცოცხლა. ესე სახური ცომით ერთ-ერთი პირველი შემომეჭამაში. მე მაგალითად პირველად შემომეჭამაში თბილისში გულისხმობ ალანდე. ფასანაურში და იქით იყო ხოლმე რა და თბილისში პირველად ჭამე შემომეჭამაში და გადავირიე ისე მომეწონა მაშინ ბევრი წლის წინ იყო ძალიან. მე ჩემი ემოციები და მოგონებები მაინც მცხეთის ქუჩაზე არსებულ ფილიალს უკავშირდება, რომელიც 12 წელი არის. თუმცა დღეს ვაჟაზე ვართ ეგეც ვთქვა და ეს ადგილი ვაჟაზე თვითონ ეს სივრცე იყო ძველი სასადილო, გვერდით ყოფილა შენებლობის სამინისტრო თუ არ ვცდები და იმის სასადილო იყო ეს და ეგ არის გაცოცხლებულ აღდგენილი. ადრე არისო ამ ხელა ასორტიმენტი, როგორც მახსოვს, ეხლა გაუზდიათ კიდევ არჩევანი. არის წარმოდგენილი თიულური ბექონდარათი, ქალაქური, თიულური ჯაგა. ჯაგა, ხო, ჩვეულებრივი ან ბექონდარას გარეშე და საქონლის ხინკალი ძირათი. თეფშებით მოწონს. დავიწყოთ რა. ბეშმულაპარაკო. ეს არის ბექონდარა თიულური, მაინტერესებს ძალიან. შენ პირპილი გინდა? არა, ეს მიყვარს უკვე კომენტარები წარმოვიდგინეთ თქვენ. რა წერენ ხო? ლაშა მიყვარხარ პირპილით რო ჭამან პირიქით პირპილს როგორ აყრილაშა. ცხელია. ცომკაია, ცოტა სქელი, სახური. ბექონდარათი რა კაი. ჩემთვის ცოტა საფრი არომატია ეხა ამ ხინკალში ბექონდარას. არა, მე ბექონდარა კი არ მიყვარს. ბექონდარათი ვაფშე პირველად და. მე მიყვარს კლიავი წინა. უცხო გემოაქვს რა, აი ეს ბექონდარას რაღაცა ცოტა თითქოს მენთოლი შემოაქვს რაღაცა და ძალიან კაია რა.
მომეწონა. ჯერ ხიმიანობას ანეიტრალებს აი ეს მენთოლი, რაც ლაშა თქვა. ქალაქოს ბოლოს მოვადგები. ეხლა გადავალ ჩვეულებრივ ჯაგაზე. ვაიმე, ეს ძალიან გემრიელია. ეს ისაა პირველად რაზეც გავგიჟდი შემომეჭამაში. ძალიან მარტივი გემოა. გადაზავების გარეშე. წავედი საქონელი ძილა. ეს ფორმები ახლა ჩვენთვის მისცეს რომ განგვესხვავებინა, ისე ერთი და იგივე ფორმაა ყველას. ცალკე ზომია ძალიან მაგარი. აი ჩემი ხინკალი. ჭამეთ. აი ეს ძალიან გავს თუშეთში რო ჭამეთ იმ ხინკალს არა? მეყვარს მარტო საქონელი. თიუ ძალიან მაგარია. ჯაგა ძალიან ტოპ ხინკალი არის ის. საქონელი. ცოტა ციცაკაა, ეს ციცაკაა. ნობა მეყვარს ხინკალი. და მოვიდა ჩემი ტანჯვა, ქალაქური. აი ამას უნდა პირველი გულხოთ. შესაწყალო ვარ. აუ ეს ძალიან საერთოდ სხვა არომატს გიტოვებს. სირა ძალიან მაგრა უხდება. წვენიც ქონდა ამას საქონლისას. და ცხიმიანობაც ისეთი დაბალანსებული. მშრალი ცხიმი აკლია ხოლმე საქონლის ხინკალს და ხან აი საქონლის ცხიმი ხანდახან ინგლისება აღიზიანებს და ეს რომელია? აია არ მიყვარს მართლა მთელი გულით არ მიყვარს ქალაქური ხინკალი, მაგრამ ძალიან გემრიელია. მე შემოყვარდა ბოლო დროს. რა უნდა ხინკალში მწვანილს? ერთადერთი მე ეს პრიალოცამი არ მიყვარს რა არ არის ჩემი. რადგან ქალაქურია მაგიტო. ხო და ამ პრიალოცამზე ძალიან ორაზროვანია გემოვნება და შეხედულებები. ხო, ერი ვიყოფით აქ. ხო. რაც ეს ხორკლიანი კანით ხინკალი გავსინჯე, მას მერე პრიალოცამი საერთოდ ამოვიღე. პირველად მახსოვს გავსინჯე აი ესეთი პრიალა ხინკალი. კიდე უფრო პრიალა იყო ელდეპოში რა. აუ, გავგიჟდი, გადავიდი მეთქი ხინკალი ვაფშე რა ყოფილა. ელდეპოვის გახსოვთ და კომენტარეთ. ელდეპოში 50 თეთრი ღირდა. ძალიან შემიყვარდა მაშინ ეს პრიალა და მე აი კაკრას შემომეჭამაში დამაბრუნეს. ისე იმ სტანდარტებზე. და ნუ მე უკვე გატრენდდა რა, ძალიან ბევრი სახინკლე გაიხსნა, სახლური ხინკლის გემოთი დავაიბით. ვიცოდი რომ მაგას იზამთრებ. რადგან ყველა გავსინჯე. შემომეჭამაში ნამყოფია ჯეიმი ოლივერიც. შემომეჭამა ხალხმაც დაასახელა ტოპ 5-ში. ხინკალზე მე მახსენდება დოჩანაშვილი ყველაზე გენიალურად აღწერს ხინკლის არომატი რომ მოგდის ადამიანს და აი რანაირად გინდება ეს ხინკალი. მახსენდება ტურიკა რომელიც აი ვიცი ხშირად ახსენებს ხოლმე და გიждდება ხინკალზე და ლუკა ნაჭყებია რომელიც ასევე ძალიან საინტერესოდ აღწერს რატოა ხინკალი გამორჩეული კერძი და გვირგვინი. ფილმებში სად გახსენდება? აი ეს ფილმი მოკლემეტრაჟიანი რო არის ხო? უნამუსო ჩავლიკა. ეგრე უსიტყვოდ გამოხატული ემოცია. ხო და საკურსო ნამუშევარი ყოფილა, იცი? და კიდე ნუ მე მახსენდება სიყვარული ყველას უნდაში იმ ხინკლის სცენაზე. არ არის მარტო ხინკლის სცენა არ არის, მაგრამ აი სუხინკალი გინდება რა. სუხინკალი გინდება. გიждე. ისე მეწოდება და ბავშვებში. მანდ ეხა სექსი არ მოგინდება, ალბათ ხინკალი უფრო მოგინდება. არა, ხაიცი ჭამა და სექსი ახლოს არიან. სიამოვნ ორივე ისეთ სიამოვნება. მოდი, ჩემ რეიტინგს დავალაგებ აქ ჩემი გემოვნების. პირველი ძირათი საქონლის, მეორე ქალაქური, მესამე ჯაგა მთიულური და მეოთხე კლიავით. ძირათი რა თქმა უნდა პირველი, მეორე ჯაგა, მესამე ბეკონდალოთი და ქალაქური რა თქმა უნდა მეოთხეს. შემდეგი ადგილი ამურამეა. ჩემი და ლაშას საყვარელი და მაყურებლის რჩეულიც ხუთეულში შევიდა. აღმოჩნდა რომ 14 წელია რაც ამურამე არსებობს. უძველესი იმ გარემოთი და ისეთი ხინკლით, თის ნამდვილი ხინკლით, როგორიც ახლა ძალიან აქტუალური და ტრენდული. ამო, შევიდეთ ლაშიკო.
ხო. ამორამეში აქვთ ხოლოდ საქონლის ხინკალი ნამდვილ თიანურ მოტივებზე აწყობილი. ერთი სახეობის ხორცის ოღონდ ერთი სახეობის ხინკალია, სხვა რაღაცები არის მენიუში, მაგრამ რადგან წინჯავთ მარტო ხორცს, სამზარეულოში მუშაობენ უკვე 9 წელია, ხო, ადამიანები, ვინც ამ გემრიელობას ახვევს. ყველაზე ძალიან სახლური გარეგნობა და ცომი ამორამეშია, ხო? აი მე დავშალე. გასინჯვა არ გამოდის, იმიტომ რომ აქ ვარ მე მგონი რამდენი წელიც არსებობს ეს სახინკლე, იმდენი წელია დავდივარ და ყველაზე ხშირად აქ დავდივარ მე მგონი. არა, მეც ნაჭამი გასინჯვა მასე მეც არ გამოდის. ძალიან ტოპია. აი ეს არის ბებომ ჩაყარა ხინკალი ამოყარა. ხო, აი ყველაზე სახურად ეს გამოიყურება. აქ ძირაც არ არის, ხო? არა. ან ძალიან ცოტა შეიძლება, აი არ იგრძნობა, რა. წვენის მიღებაც უფრო რთულია რა, ვიდრე შერეული, იმიტომ რომ საქონელს აქვს სპეციფიური ცხიმი, რომელმაც შეიძლება რომ პირიქით ცუდ გემოზე წაგიყვანოს და ორმაგად დასაფასებელია, რომ გემო ფანტასტიკურია. ხინკალს ისე წყემსები დაკეპილი ხორცისგან ააკეთებდნენ. თაში დაკეპილი ხორცი იყო ხოლმე. გაგისინჯავს დაკეპილი ხორცი? კი, ხაშის სახლი ერქვა. და იქ ქონდა დაკეპილი ხორცით, მაგრამ რო გითხრა რომ გავგიჟდით ხო არ იყო ეგრე. ხო, საერთოდ ახლა რო ვამბობთ ხოლმე ნამდვილი ესეთი უნდა იყოს ათეულობით წლების წინ, არც ერთი კერძი არ იქნებოდა ასეთი როგორც დღეს არის. ისევე როგორც არ იყო ესეთი ღვინო, ასეულობით წლების წინ ლუდი, სამი ჭამე კიდე მინდა. ჩემი მასხსნი ეს ჭამის რეკორდებს. აი, არაფერი არ უნდა, პილპილიც არ უნდა. ხანდახან სადაც არ უნდა მიხვიდე, იტყვი რომ აუ დღეს ისეთი არ არის რა, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში ხორცის დიდი პრობლემა არის და ერთი და იგივე სტანდარტის ხორცის მიწოდება ძალიან ძნელია რა და დაფნას მენეჯერი მეუბნებოდა ბერლინში რო ვიყავითო ჩასულებიო და იქ გავაკეთეთო ხინკალიო. ნუ იქ ხორციო, ისეთი ხორცი იყო და ისეთ ფასად ვიყიდეო თანა. ანუ გავაკეთეთ მომზადეთ დედასფიცო იქ უფრო გემრიელი გამოგვივიდა ვიდრე აქ, იმიტომ რომ კარგი ხორცია და სოფელს ჩვენთანაც არის ალაგ-ალაგ, მაგრამ ნელ-ნელა ამას ვანგრევთ და ძალიან ტექნოს. ერთი კომენტარის გაკეთებამდე, რადგან 100 ხინკალი ახსენე, ჩვენს ამ ეპიზოდში 100 ხინკალი და პიქტოგრამა ვერ მოხდება, იმიტომ რომ გადაღებული გვაქვს ორივე. ბმულს მივუთითებ და რაღაც ერთი და იგივე რო არ გამოსულიყო. თუ სურვილი გექნებათ, ნახეთ ის ეპიზოდები. იმ ორივეზე უკვე თავი გვაქვს დადებული, რომ საუკეთესო ხინკლები არის ერთ-ერთი ქალაქში და ამიტომ ამ ხუთეულში აღარ შევიყვანით. ვარჩა. წავედით ყავაზე, მაგრამ მანამდე დამავიწყდა მე თქვა, რომ ამორამე ნიშნავს სასიამოვნო რამეს და ბანი, ამორამე ბანი, ხო ქვია ამ ადგილს, ბანი ნიშნავს ეზოს, ბაღს, ძველ ქართულად და აქედან მოდის ამორამე ბანის სახელის ისტორია. Let's go, nu go. Let's go. აყინი ხო არ გინდა ლაშა? არა. მე მინდა ექსპრესო. ექსპრესო გინდა? ესპრესო. აი. ჩემთვის ამერიკანოს ჩამავასხო. და მე შენთვის ესპრესო. ძალიან გაჭირდება რეიტინგის დადება. კი, ძალიან. ხინკლის და ცხელი ყავის არომატი ერთნაირად მათი საგძრელია. მე რო უყურებ ეს რო ასთის ხופში ვარ გინდება რა. ჩამოვასხამ შენ ესპრესოსაც და წავედით. ყადეში ვართ. ყადე შედარებით ახალი სახინკლეა, წინა უხუცესებთან შედარებით. 2 წელია თორსები რაც არსებობს და ყადეში არის მოხეული ხინკალი და მოხეული სამზარეულო. სტეფანწმინდაში იყო მანამდე და ჩამოვიდა თბილისში. ჯერჯერობით გამოვიდა ქალაქური და ნუ მასპინძლებმა შემოგთავაზეს რომ აუცილებლად უნდა გავგესინჯა ყველ კარტოფაც და ხაჭოიანიც.
ნადუღიანი ბოდიში. სულ გუნდა ნადუღია ერთი. ხა. და ამებსაც დავაგემოვნებთ. მაგრამ შევაფასებთ ხინკლებს უფრო. ქალაქურს ცომი, ქალაქური აქვს უფრო შედარებით ცხელი. ყველა ხინკალი არის შერეული ხორცით. მოხეული და მთიულური ხინკალი აქვს კიდე აქ. ერთი არის ძირა, მეორე შკლიავი. ქალაქურში ქინძი კარგად იგრძნობა. ფარში ძალიან გემრიელია რა. ისეთი წვნიანია, რომ ვერ წარმოიდგენ. გემრიელი არის. მაგრამ ჩემი პოზიცია მაინც უყევია ქალაქურ ხინკალთან მიმართებაში. დიდი მადლობა. და ეს მოხევი. კლიავი არის მოხეულში. მოხეულში. არის მადლობა. თიულურით დავიწყე. მე 2 წამი ვაცდი რომ ძალიან შეგრილდეს. ხო. ამასობაში ვერტკლიასთვის. ამას ხარ გაუსინჯოთ გემოს. სანამ მოდი, კაი. ერთი წუთი შეგრილება უნდა რა. ეს არის დიდი ზომისებია. ხო. დიდი ხინკლებია. ო, აი ესე აწობთ. არა, ჯერნო მოკაბიჩო და იმას ჩაასხა მაცადე მოკბიჩავ და მე მაგასაც ვიზავ. ყველ კარტოხა. ერბოდ. ორი მეგმარ თუ ეს აგემრიელია. აი ხა ეს მირჩევი. ხორცის ხალხს. აუ რა გემრიელი არის. ამაზე თავკე საჭმელად მოვალ დედასფიცორი ისეთი. აუ რა კაი. აუ რათნაირად კარგი შიგთავსია, კარგი ბალანსია. სასწაული კერძია. აქვე ავიღოთ ნადუღიანი. აუ რა გემრიელი რა. მე ვიტყოდი რომ ეგეთი ყველ კარტოხა. ყველ კარტოხა მანამდე არ მჭამია. ზღაპრულია. ცირა სქელი ცომია ისეთი, მაგრამ ძალიან სქელიც დასახლურიც არ არის, არა? ამორამეში იყო, აი მართლა რო გგონია რომ სახლში მოახვიეს და ჩაყარესო. ხო. ესეც ძალიან გემრიელი არის. სასწაული ნადუღი ხინკალია. სულადნავ მეტი მარილი აქვს ჩემთვის რა. მაგრამ კაია რა, ის კონსისტენცია ძალიან კაია. ეს რავი, ესეთი არაფერი მიჭამია აქამდე. დაუბრუნდები მეც ხინკალს, შენ იმით დაიწყე? კი, ერთი რამ უნდა აღნიშნო, ამდენ ესეთი წვნიანი ხინკალი მანამდე არ ყოფილა. ცოტა ცხელია კიდე პირს დაიჭო. და ბევრი ხორცია, ძალიან ბევრი ხორცია. შეიძლება ყაზბეგისკენ მე მგონი არ არის პატარა ხინკლები და აი ლეთაზი იქით ფასანაურისკენ ეს სომა ხოლმე და მაგიტო ალბათ. ალბათ მან კიდო. კლიავი იგრძნობა. კაი მძაფრად იგრძნობა. მაგრამ მე არ ვარ კლიავის მოტიფიელი. შენ ხარ. ძალიან გემრიელი ხინკალია. ალბათ ძილად გამისინჯო. აბა გაგისი. ბოლო დროს დავამუღამე მაიკების დალაკავება. ლაქების ამოყვანის საშუალება. თუ შემოგაქვთ ვინმე სიამოვნებით. მივიღეთ სპონსორობას. ხო, დაგიმატებ სპონსორობაზე. უი. ოღონდ მართლა ამოიყვანოს. ხო, აბა ხო არ მომთხოვე. სპონსორობაზე გამახსენდა. არც ერთი სახინკლისგან ეს ეპიზოდი არ არის დასპონსორებული. ფული გადახდილი არ არის ამაში. გარდა ამისა გამოიწერეთ არხი. დაალაიქეთ. დაალაიქებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. კომენტარით დაწერეთ, გააზიარეთ და რა ვიცი, ოჯახის წევრებითაც გამოიწერეთ რა. ეს უფრო მომწონს. ის იყო მთიულური, ეს არის მოხეული. მეც ეს მიჩვენია. ხო, ეს ყველს კაი. ჩემთვის აქედან ყველაზე გემრიელი ხინკალი. ის გახვალ. პირველი, მეორე, მესამე. მე ქალაქოს მეორეზე ვერ გავიყვან. მესამეზე ქალაქური, მეორეზე ის და აღმოჩენა ეს. ყველ კარტოხა. ყველ კარტოხას მიუბრუნდები შენის ნებართვით. ჯერჯერობით ყველა სახი ინკრერად გადავიღეთ. ერთმანეთზე კაი იყო. არანაირი მიკერძოებულობა და ყველაფერს აკებთ. მართლა კარგი ხინკალი იყო. დეტალებში იყო სხვაობები და გემოვნების ამბავი იქნება ვის რომელი იყო. გემოვნების ამბავია ეგ დეტალები. ცომში, თუნდაც ზომაში, ბარშში შერეულია თუ საქონლის და კიდე რაში, რა, შესუნელებაში. ვინ რომ საათამდე მუშაობს, კიდე იმაში. ჩვენ დაფნას უფასებ, ხო? ძალიან დასაფასებელია. ხამის 3 საათზე ფემბრიელად რო შეგიძლია ჭამა ქალაქში. მართლაც. ჭიანად მენიუ მოხეულ სამზარეულოზეა გასტრონომიაზე წყობილი. ქვევით არის ღვინის ბარი.
კარგი ღვინოები იყო. ძალიან კარგები, რაც შევათვალიერე. ანაშეკა. არა, ჩამე. თუ მინეჭანე. კარგი. ყადეზე არ ვთქვი. ყადე ნიშნავს მოხეურად ჩამოსაჯდომს ერთმანეთთან საურთიერთო ადგილს, ანუ ეგრეთ წოდებული ბირჟა. მაგარი სახელია მოწონს. ძალიან გემრიელია რა. ცოტათი მოუხერხებელი საჭმელია, დიდი როა ჩემთვის. რა. აი, ეს ხინკალი. ქეთი, დამფუძნებელი. წაღარ რო შევხვდა და გველაპარაკებოდა, ეგ თქვა, რომ მიყვარსო დიდი პორციები, ხაც სტეფან წმინდაშიც რესტორანი რო გქონდა, ის სახლში რო დიდს და ეგეთი გქონდაო და მაგიტო დიდი ხინკალი. შეიძლება. მოდით ჩვენ ბოლო წერტილზე, სადაც როგორც პიცების შემთხვევაში ოლიო აღმოვაჩინეთ, აქაც გვინდოდა, რომ ერთი ნაკლებად ცნობილი და შედარებით პატარა სახინკლე ყოფილიყო. რამდენიმე თვე რაც გახსნილია და ეს უკვე მეგობრების რეკომენდაციით მოვაკეთეთ. მისტერ შამპური. მისტერ შამპური ქვია, აქვთ რამდენიმენაირი ხინკალი და სხვა რაღაცეებიც მენიუში, მაგრამ მაგაზე მე რა ვიტყვით ეპიზოდის ბოლოს. ეს ბოლოს ახინკლეა და დავიწყოთ ხინკლის. ხო, რომელია? ეს არის ხევსურული, მხოლოდ საქონლის ხორცით, ქალაქური, კლასიკური ცომით სხვანაირი აქვს და გუჭებით, ბრტყელი, პრიალა ცომით და შერეული ხორცთანი. და ეს არის მოხეული, ანუ ყაზბეგური, შერეული ხორცით. ცომი ამასაც homemade ელფერი დაჰკრავს. დაიწყე. დაახლოებით მიხვდებოდი რითი დავიწყე. საქონლის ხორციანი. მეც დავიწყებ საქონლის ხორცით. სხვაგან მაინც უფრო რესტორნული ადგილები იყო, აქ ფასტფუდურია ერთჯერად თებშებით. ვაუ. ვაუ, გემრიელი. საქონლის ხორციანი ესეც ძნელი პირველად. ძალიან გემრიელია. ბრავო. აუ, რა კაია. ფანტასტიკური ხინკალია. ოჩა. აროდი. აუ, ეს სასაული ორივე ხინკა. ფაშური კაია. ჩამოს კაია, ფაშის კაია, ყველაფერი კაია. წვნიანია. მე ვიტყოდი საქონლის ხორციანებს შორის ყველაზე წვნიანია. ხო. ერთი ყადეში იყო ძალიან წვნიანი ხინკლები და შერეული იყო. შვენიერი. შვენიერი. ძალიან გავს ხორცული და მოხეული, მიუხედავად იმისა, რომ ფარში სხვადასხვა შეზავებული ერთი. ჩანე, წვენი განსხვავდება. ძალიან ბევრი ხორცი. მე ქალაქურის გავს იმდენ. ქალაქურის გაგითხრათ რა გავგიზდი ნორმალური ხინკალია ქალაქური მოდი ესე ვიტყოდ მე მაგრამ უმაღლესიდან ის არის მოხეული და საქონლის ხალხიკადა უცილებლად არ გაგვიჯი მწვანილია იმაზე მეტი მწვანილია ვიდრე ქალაქურებს აქვთ ხოლმე და ვისაც მწვანილიანი უყვარს იმიტომ რომ აი ცოტა ხორცისკენ მეიტრარებს ეს თის ხინკალი აქ უნდა გასიმჯოთ ხო გარემოც ისეთი არ ელოდებია მაგრამ სიურპრიზი ხდება ძალიან კაი ქალაქური არა და აი ეს ფარში ნუ ჩემი ცოტა ცხარა უდნა ინცომში რო ჩამიგო მომიწევს ეხლა ჩემო ბაშა ეხლა ეს წამ შევისვენოთ და მე საქმე მეგობრად ესე იგი ვაკ ჩვენ ახური ახური ეს არის მეკრეს არის კახური ინგლების ეპიზოდი შეჯამდება ცოტა ხანში არა ეს წვადის გასაგებია აქ მისტერ შამპურში ნიშნავს იმას რომ შემდეგი ეპიზოდი გვექნება წვადი და ვიწყებთ მისტერ შამპურის წვადით რომელსაც რეიტინგში მოვახვედრებთ რა შემდეგ
მისტერ შამპური 2 ეპიზოდში ხდება ფაქტობრივად, აქ იწყება და იქ გრძელდება. მენიუში კი მესამენაირი მწვადიც აქვთ, რომელიც მჭრე ხორცისგან კეთდება, მაგრამ ჩვენ როგორც ჭეშმარიტი გურმანი. ეს გამიხსენე ვიღებ. არჩევანი გავაკეთეთ კახურჭაძე და ნეკრებზე. კახური მწვადი ესეთი ნაჭრებია ხოლმე. ხონი მჭრე, ხო? ნეკრიც კაია. მუზეურის ნაწილი. აი, ეხლა არ დამიწყოთ რომ კაი. საწებელს რა უნდა და რა მე მიყვარს საწებელი. არა, კარგად არ ჭირდება საწებელელას. კაია. ძალიან კაია. შენ მინდა იწაია? კარგი მწვადი. პურსა შევჭამ, აღარ დავემძიმებ თავს, თორემ მოუხდებოდა. ხო. თან რა სასახელო ნაჭრებია? ვა. ამას დიდი ფონი. ო, ხედი დაკავებული მომიჭერი. კარგი მწვადია. დანარჩენი ამ მწვადის შეფასება შემდეგ ვიდეოში. წვნიანია. მარინიც გემრიელად აქ იგრძნობა. ბილია, გემრიელ კარგად იღეჭება ბილად. ნუ ნაჭერი ესეთი ფენა ქონი. ქონი ჭრა. აი მე მეორე სოცხალს ინდა უცებ და მეორევე გავშიქე. რა? მე გავშიქე ორივე. იმიტომ რომ სისტრაფით ჭამს. ოკა. მისტერ შამპურმა დაგვიჯა. ჩემი ტანჯვის, ჩემი წვალების ნაწილი დაიწყო. ყველაზე საშინელი რეიტინგი უნდა დავთ. რა გაყვიროს? ხალხი გაგისტება და იდეა. ვიდეოს თავაკვირდი ჩემს სოციაში ვიყურებდი. რა შეჭრა სოციაში არ ვიცი. აქ ვარ ლაჟ, აქ ვარ. აა ის არის. მე უნდა მიყურო. თან დამძიმდა და გართულდა სიტუაცია. პირველ ადგილზე გავიყვან მე ჩემს საყვარელ ამურამეს. მიკერძოებული ვარ მაგ ადგილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე ხშირად მან დავდივარ. და ხინკალიც, ერთი სახეობის ხინკალი აქვს და იმ სახეობის, რომელიც მე მიყვარს. მეორე ადგილზე გავიყვან მისტერ შამპურს, იმიტომ რომ გაოცებული ვარ ამ ხინკლით. თან კონცეფციაც რაც არის, არ ვიცი, ვერ ვიტყვი რომ ჯდება ეს კონცეფცია მაინც და მაინც ხინკლის ამბავში ან რაღაცა ცოტა fast food mode-ია. და არ ვიცი რამდენად ჯდება, მაგრამ აი სადღაც რო რაღაცას არ ელოდები და იქ რო შეჭამ, ეგეთი ეფექტი მოვკდინე ჩემზე. მესამეზე გავიყვან შემომეჭამაში განსაკუთრებით საქონლის ხინკალი მომეწონა მე. მეოთხეზე ყადე. ყადეში ხინკალს რო ვაფასებთ მარტო, თორე იმ ყველ კარტოხამ ისეთი ეფექტი მოახდინა ჩემზე. მარტო მაგის გამოცხის დაბრუნება, მაგრამ ხინკალიც რა თქმა უნდა ძალიან კარგი იყო. ოდნავ ჩემთვის იყო დიდები უბრალოდ რა ეგ ხინკალი და არ ვიცი შეიძლება იყო, მაგრამ წვნიანი იყო ძალიან და ძალიან გემრიელი იყო რა. ადაში ყველაზე წვნიანი ხინკალები იყო. აქაც საკმაოდ წვნიანი ხინკალი იყო. და მეხუთეზე გამყავს დაფნა, რომელზეც ძალიან გული მწყდება, რომ მეხუთეზე გამყავს, მაგრამ წინ ადგილები არ დამჭა. ხო და უბრალოდ მართლა ძალიან გემრიელი არის დაფნაც. მე ბევრს აღარ ვილაპარაკებ, ქალაქურის შემთხვევაში ალბათ რეიტინგი სხვანაირად დაიდებოდა, მაგრამ რადგან ეს არხი მიკერძოებულია და პირდაპირ ყველაფერს ვარჩევთ და ვაფასებთ ჩვენი სუბიექტური აზრითა და გემოვნებით, რადგან მე მიყვარს სახლური ცომი და საქონლის ფარში, ჩემი პირველი რეიტინგი ასე გამოიყურება. ამურამე შემომეჭამა, დაფნა, ყადე, მისტერ შამპური. მისტერ შამპურის შემთხვევა რა, ძალიან შეიძლება ურთიერთსაპირისპირო განწყობები გამოიწვიოს, იმიტომ რომ გარემო და სიტუაცია ვიღაცა შეიძლება არ მოეწონოს ძალიან რა. ხო, მაგანაც განაპირობა ალბათ ჩემი რეიტინგის ბოლოში მისტერ შამპურის გაყვანა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ეგ გარემო კონტექსტი, რაღაც ინტერიერი. შეიძლება ცოტა არათანაბარ პირობებშიც ჩავაყენეთ ისეთ რესტორნებთან, როგორიც იმ ჩამონათვალშია. მაგრამ ფაქტია, რომ ეს იყო ტოპ 5
სახელი. მისტერ შამფურის მწვადმა მოლოდის გადააჭარბა შემდეგ ეპიზოდში მწვადებზე შევხვდებით.